სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დაბა ბახმაროში მიწის ნაკვეთების უკანონოდ გასხვისების ფაქტზე ერთი პირი დააკავა. უწყების ინფორმაციით ბრალდებულმა ბახმაროში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთის სარგებლობაში უკანონოდ გადაცემისა და ნებართვის გარეშე კოტეჯების მშენებლობის სანაცვლოდ ერთ-ერთ მოქალაქეს 11,000 ამერიკული დოლარი მოსთხოვა. მისი დაპირებით თანხის ნაწილის გადაცემის შემდეგ სახელმწიფოს კუთვნილ მიწის ნაკვეთზე კოტეჯის უკანონოდ აშენება იქნებოდა შესაძლებელი, რაზეც მუნიციპალიტეტის შესაბამისი სამსახურები თვალს დახუჭავდნენ. საქმეზე კიდევ ერთი პირი მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებითაა დაკავებული. 2025 წლის 6 ნოემბერს მოთხოვნის შესაბამისად 11,000 აშშ დოლარიდან მოქალაქემ ბრალდებულს წინასწარ გადასცა 7,000 აშშ დოლარი. თანხის გადაცემის შემდეგ ბრალდებული შეხვდა IP კურორტ ბახმაროს დირექტორის მოადგილეს, რომელიც საქმის კურსში იყო დანაშაულებრივი ქმედების შესახებ. მას შესთავაზა კურორტის ტერიტორიაზე უკანონო მშენებლობის მფარველობის სანაცვლოდ თანხის ნაწილის გადაცემა. თუმცა IP კურორტ ბახმაროს დირექტორის მოადგილემ ვეღარ გაბედა თანხის აღება, მიზეზად კი ბრალდებულს ახალი ხელმძღვანელობა, მუნიციპალიტეტის ახალი მერი და მისი მოადგილეები დაუსახელა. მასთან დაშორების შემდეგ IP კურორტ ბახმაროს დირექტორის მოადგილემ სამართალდამცავ ორგანოებს არ შეატყობინა მისთვის ცნობილი მძიმე დანაშაულის ჩადენის შესახებ. სუსის ინფორმაციით საქმეზე სასამართლოს განჩინების საფუძველზე ფარული საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა, რის შედეგადაც დანაშაულის ჩადენის ამსახველი აუდიო-ვიდეო მტკიცებულებები მოიპოვეს. 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 10. ჯამში 7,000 დოლარი. ჩვენი გაზი იყო სამოსული. მე ფული ჩამეიტანა. მიღებდა მეტია ფული. კი უთხარ შენებლობაში უცხოელი დაიწყებ მე. მე შეხვდოთ მე ვორე ახალი მომადგილეები. საქმეზე გამოძიება დიდი ოდენობით თაღლითობის მცდელობისა და მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობის მუხლებით მიმდინარეობს, რაც 6-დან 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.